Violinos tanhlebit ganulili tskhovreba, sokhumeli musikosis Vaje Chubinidzis portreti. Შეხედვით მხიარული და ლაღი ცხოვრების მქონე ადამიანის თავშდილებას სტოვებს. Თუმცა ძნელი წარმოსადგენია, რომ სინამდვილეში მისი ბიოგრაფია ვიოლინოს ხმასავით ნაღვლიანი და სევდიანია. Ეს აფხაზეთის დამსახურებული არტისტი, ცნობილი სოხუმელი მუსიკოსი ვაჟა ჩუბინიძეა. Აი დაბრუნება მინდა. დედაჩემს ვერ მოესწრო, მამაჩემი ვერ მოესწრო. Მე, რა ვიცი, აბა მე შეიძლება მეც ვერ მოესწრები, მაგრამ ჩემი შვილი Arerti საერთაშორისო და ადგილობრივი ფესტივალების მონაწილე, უამრავი უმაღლესი ჯილდოსა და პრემიის მფლობელი ვაჟა ჩუბინიძე, ცნობილი მსახიობების ფლორა შედანიასა და მიხეილ ჩუბინიძის შვილია. Ის იყო საინტერესო, რომ ამ ცხოვრების განმავლობაში ყოველთვის ერთად ვიყავით. Მე თეატრში მუშაობდი, სოხუმის თეატრში და მამაჩემი და დედაჩემი სოხუმის თეატრში მუშაობდნენ ერთად. Და ხანდახან როლი ჰქონდა ცოლგვრის. Მე კიდე ორმოში ვიჯექი და უკრავდი ვიოლინოს. Და უყურებდი ჩემშობლებს. Ბებიასთან ერთად ცხოვრობდი და უფრო მეტი რამ შეიძლება ვილაპარაკო მასზე. იმიტომ რომ უშუალოდ ურთიერთობა ჰქონდა და მას შემდეგ რაც სოხუმიდან წამოვედით, იმის შემდეგ სულ ერთად ვიყავით. ფაქტიურად მისი გაზრდილი ვარ. ბაბუსთან ცოტა ნაკლები ურთიერთობა მქონდა, ბევრ კინოში არ ხევისბერ გოჩაში მონაწილეობდა ბაბუა ჩემი, მიუხედავად იმისა რომ უარყოფითი როლი ჰქონდა, ბევრი აფასებდა მის ნიჭიერებას, ან მხოლოდ მაგ ფილმიდან. ბებოს კიდე ყველა იცნობს უზინართ ამზიდან, იმ სკლეროზიანი ქალის როლით. Მე ვიოლინეს სოხუმში გატარებულ ბოლო დღეებს, გაჭირვებით გამოვლილ ცივ და უკაცრიელ ჭუბერის უღელტეხილს და დევნილობის პირველ წლებს სევდით იხსენებს. Მე გამოვიდი სუბოლოს და ბოლომდე ვიყავი ფილარმონიაში. Კიდე რეპეტიციებს ვატარებდი. Იქედან ჭურვები მოდიოდა. Წავედი. Მივდივარ. Მერხეული. Ლათა. ჩხალთა. Საგენ, წარმოიდგინეთ. Ან შეგიძლია წარმოიდგინო, აი უბრალოდ როყვები ეს ადვილია, მაგრამ საჭმელი რო არაგა და არაფერი რო არაგა კაცს. Აქ რო ჩამოვედი, ჯერ ერთი ჩემი მეუღლე დამხვდა აქ, იმიტომ რომ არ იცოდა, ცოცხალი ვარ თუ რაღაცა, იყო მის დასთან. Ну ძალიან გაეხარდა ყველაფერი, ვარ წვერებით რაღაცა და ძალიან დაღლილი ესა და თან სულ პური ისეთი ის ჰქონდა, ნახევარი წელიწადი პური დამქონდა ჯიბით. Ай, рагац ისეთი ხუჩი და ყველას ვასავლე სახში. ყველასთან ვისაც ვიყავი, ერთი ნამცეცი პური არ გადააგდოთ თქვა. თავდაპირველად რადიო ტელევიზიის სახელმწიფო ორკესტრში დირიჟორ გივი აზმაიფარაშვილის ხელშეწყობით დაიწყო მუშაობა. მას შემდეგ კი ბევრ რესტორანში იმუშავა. უამრავი ქართველი და უცხოელი თაყვანისმცემელი შეიძინა და უკვე 20 წელია ორთაჭალაში. განუყელ პარტნიორთან, პიანისტ ანრი მერაბოვთან ერთად უკრავს და მასპინძელიც უცვლელი ყავს. Მე ისეთი ადამიანი ვარ, რომ აი ბატონი თენგიზი ბაზიერაშვილი, რომელსაც მე მომიყვანა აქ, რაც არ უნდა სიტუაცია იყოს, იმ კაცს მე მის დღემში არ უყავად. Მე ვიოლინე აფხაზებთან ერთად განვლილ პერიოდს ახსენებს და მიუხედავად მომხდარისა, ძველი ურთიერთობები მაინც ენატრება. Ანსამბლი აფსნი 67, იმის მონაწილე ვარ მე. Ეხლა წარმოიდგინე. Სოფელი ნებისმიერი აფხაზეთის აფხაზური სოფელი გუდაუთა ლიხნი. აი ნამდვილი აფხაზები რო არია, ხო? ყველაზე მეც პატივცემდნენ მე. Მერე როგორ გაქრა ეს და ყველაფერი, ეს უკვე პოლიტიკოსების ბრალია, მაგრამ ერთი კიდე მინდა თქვა, ძალიან ბევრი მეგობარი და ძალიან ბევრი საყვარელი ამხანაგი ყავს აფხაზები. ჩემი იარაღი ჩემი ვიოლინოა, ამბობს ვაჟა ჩუბინიძე და იამაყება ის, რომ ამ დრომდე საყვარელი საქმითაა დაკავებული. ჩემ საქმეს ვაკეთე, მე ვარ ბედნიერი ნამდვილად. მაგრამ მე მინდა მაინც აი ჩემი
ai rătz gulșiva, că ești da ucraic, ce mor sâcșit sau cum știi, da da. Ai mi-a surso parasa gășo, baba ți bătzi tu. Ai mi-a surso favad băsă, baba ți bătzi tu. Oi oi sulla șara, vai vai sulla șara, baba ți bătzi tu varara. Oi oi sulla șara, ai ai sulla șara, baba ți bătzi tu. Ვაჟაშვილი არჩილ ჩუბინიძე თეგეთა მოტორში მუშაობს. ამავდროულად 7 წელია სვეტი ცხოვლის საკათედრო ტაძარში მგალობელთა გუნდში გალობს და თვლის, რომ საეკლესიო ცხოვრება მის პიროვნებაში ბევრი რამ შეცვალა. Სვეტი ცხოვლში მოსვლამ და სულიერი ცხოვრების დაწყება და სულისთვის ცოტა უფრო მეტი ყურადღებას მიქცევა პირველ რიგში დამოკიდებულებების შემიცვალა. Თუნდაც გარშემომყოფთა მიმართ, თუნდაც საკუთარი თავის მიმართ და ასე ვთქვათ, ჩემი აზრით, ცოტა უფრო სწორად ხედვა ვისწავლე რაღაცების, ვიდრე აქამდე ვხედავდი. Დაბრუნება რო იყოს, დაბრუნდები? ეგეთი კითხვა არის ხოლმე და და მე მგონი რაღაც უადგილო კითხვაც არის და უაზროც არის რა. სადაც სახლია შენი, იქ როგორ შეიძლება არ დაბრუნდე უბრალოდ. Სხვა თუ არაფერი, მე მამაშენის სადაც დაიბადა და გაიზარდა, იქ როგორ არ უნდა გინდოდეს რომ წახვიდე.